საქართველოს ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი პერტაია ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში მიიწვიეს. დეტალები ჩვენთან. აუდიტსა და რკინიგზას შორის არსებულ სასამართლო დავაზე დღეს ირაკლი მექვაბიშვილმა პირველი კომენტარი გააკეთა. ელენე ჩომახიძე ჩაგვერთვება გვიან საღამოს ანალიტიკაში. დააკლდება თუ არა წელსაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას დაფინანსება წლის ბოლომდე აღებული ყველა ვალდებულების შესასრულებლად. თამუნა დემეტრაშვილს აქვს ამ კითხვაზე თქვენთვის პასუხი. გვიან საღამოს TV პირველზე თქვენ უყურებთ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. საქართველოს ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი პერტაია ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში მიიწვიეს. ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენის საბჭოს წევრობასთან ერთად ბანკის აუდიტის კომიტეტის წევრიც გახდა. კიდევ ერთი პირი, რომელიც ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში შევიდა, თემურ კობახიძეა. ის დამოუკიდებელი წევრია. კობახიძე ადრე კავკასიის ონლაინის სამეთვალყურეო საბჭოშიც ფიგურირებდა. ამ ცვლილების შემდეგ ქართულ ბანკს 5-წევრიანი სამეთვალყურეო საბჭო ჰყავს, რომელსაც ნიკოლოზ ჩხეტიანი ხელმძღვანელობს. თემურ კობახიძის და გიორგი პერტაიას გარდა საბჭოს წევრები არიან ეთერ დემინაშვილი და ბესიკ დემეტრაშვილი. ქართულ ბანკის ბენეფიციარი მფლობელი ბიძინა ივანიშვილის შვილი, უტა ივანიშვილია. საქართველოს რკინიგზის ტვირთბურნვა ისევ მცირდება. ეკონომიკის სამინისტროს მიერ დღეს განახლებული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით, მიმდინარე წლის პირველი 4 თვის მონაცემებით რკინიგზამ 3.300.000 ტონა ტვირთი გაატარა, რაც 2017 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე 9%-ით ნაკლებია. რაც შეეხება სხვა სახის ტრანსპორტით გადაზიდულ ტვირთებს, სამოქალაქო ავიაციის ტვირთბურნვა საანგარიშო პერიოდში 52%-ით შემცირდა, საავტომობილო კი მხოლოდ 1%-ით გაიზარდა. დღეს აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელმა აუდიტსა და რკინიგზას შორის არსებულ სასამართლო დავაზე პირველი კომენტარი გააკეთა. ელენე ჩომახიძე შემოგვიერთდება გვიან საღამოს ანალიტიკაში. ელენე, ველოდები ჩვენგან დეტალებს, რაც უკვე ვიცით, თბილისის საქალაქო სასამართლომ საქართველოს რკინიგზა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესახებ საქართველოს კანონის 261 მუხლის მიხედვით სამართალდამღვრევად ცნო. ელენე, სწორედ ამ სამართალდარღვევის ოქმის განხილვა შედგა 19 მარტს საქალაქო სასამართლოში, რის საფუძველზე საპარტნიორო ფონდს დაქვემდებარებული სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზა 1000 ლარით დაჯარიმდა. გამოტანილ გადაწყვეტილებაში ვკითხულობთ. სასამართლოს მიაჩნია, რომ საქართველოს რკინიგზა წარმოადგენს სახელმწიფო აუდიტის შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებული აუდიტის ობიექტს და მისი საქმიანობა ექვემდებარება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შემოწმებას. დაახლოებით 2 თვით ადრე ზემოთხსენებული გადაწყვეტილების გამოტანამდე საქართველოს რკინიგზა წერილით აცნობდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, რომ ის არ წარმოადგენს აუდიტის ობიექტს, რამდენადაც მის მიმართ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის აუდიტორული უფლებამოსილება არ ვრცელდება. ის, რომ აუდიტის სამსახურს აუდიტის ჩატარების უფლება ჰქონდა, ეს სასამართლომ უკვე დაადასტურა, თუმცა შეიძლება გარკვეულ პარადოქსად ისიც ჩავთვალოთ, რომ სასამართლოში სარჩელის შეტანის მიუხედავად საქართველოს რკინიგზას აუდიტის სამსახურისთვის დაგეგმილი პროცედურების განხორციელების ჩატარებაზე უარი არ უთქვამს. დავის დეტალების, კერძოდ კი მოტივის, პროცესუალური საკითხებისა და ამჟამინდელი მოცემულობის შესახებ ჩვენ დღეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უფროსს ირაკლი მექვაბიშვილს ვესაუბრეთ, რომელიც მიიჩნევს, რომ მის უწყებასა და საქართველოს რკინიგზას შორის არსებული სასამართლო დავა არაფერ განსაკუთრებულს არ წარმოადგენს. სასამართლო დავა არ არის რაიმე განსაკუთრებულს არაფერს არ წარმოადგენს. მე უყურებ ჩვეულებრივად როგორც ბიზნეს პროცესს. ეს დავა 2015 წელს დაიწყო, როდესაც აუდიტის სამსახურმა ჩაატარა შესაბამისობის აუდიტი, მაშინ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩაატარა და არანაირი წინააღმდეგობა რკინიგზას ამასთან დაკავშირებით არ გაუწევია, თუმცა პარალელურ რეჟიმში მათ ჰქონდათ პარალელურ რეჟიმში მიმართა სასამართლოს. საქართველოს აუდიტის სამსახურის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელის ავტორებისგან ჩვენ დღეს ზემოთხსენებულ თემაზე კომენტარი ვერ მოვისმინეთ. არადა საინტერესო იყო თუ რა არგუმენტებით იყო გამყარებული მათი არაერთგზის მტკიცება იმისა, რომ საქართველოს რკინიგზის მიმართ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის აუდიტორული უფლებამოსილება არ ვრცელდება. რკინიგზისგან ვერ, თუმცა მთავარი აუდიტორისგან მოვისმინეთ თუ რა არგუმენტები ჰქონდა საქართველოს რკინიგზას და რა ფაქტორებით იყო ეს არგუმენტები გამყარებული.
ჰქონდა თავიანთი არგუმენტები თუ რატომ არ იყო რკინიგზა აუდიტის შემოწმების ობიექტი. ორი მომენტი იყო ძირითადად დიდი ოთხეულის შემოწმება ფინანსური ანგარიშგების და ობლიგაციები, რომელიც გამოუშვა. ამასთან დაკავშირებით მათ ჭირდებოდათ სამართლებრივი საკითხების განხილვა და ბუნებრივია სასამართლოს მეშვეობით ეს გაირკვა. ამ ეტაპზე არანაირი კითხვები არ არსებობს. როგორც მოისმინეთ, საქართველოს რკინიგზის ერთ-ერთი არგუმენტაცია უარის თქმაზე ის იყო, რომ მათ უწყებაში ფინანსური ანგარიშგების აუდიტი დიდი ოთხეულის მიერ უკვე ჩატარებული იყო. აუდიტის სამსახურის უფროსი ირაკლი მექვაბიშვილი ანალიტიკასთან განმარტავს, თუ რა შემთხვევაში აქვს მის უწყებას ამა თუ იმ კომპანიისთვის აუდიტის ჩატარების მოთხოვნის უფლება. სახელმწიფო ორგანიზაციები წარმოადგენენ სახელმწიფო აუდიტის შემოწმების ობიექტს ყველა სახელმწიფო ორგანიზაცია, სადაც სახელმწიფოს აქცია 50%-ზე მეტი. ანუ უბრალოდ მათ ჭირდებოდათ სამართლებრივად ამ საკითხების გარკვევა, რაც განახორციელდა და მოხდა დამთავრდა. დღიდან ამ დავის დაწყებისა ამ თემის ირგვლივ ორი კითხვა მოსირებდა. განახორციელა თუ არა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს რკინიგზის აუდიტი და მეორე, რატომ მიმართა საქართველოს რკინიგზამ სასამართლოს სარჩელით აუდიტის სამსახურის წინააღმდეგ თუ თავად კანონი ავალდებულებს აუდიტის სამსახურს ისეთი კომპანიის აუდირებას, როგორიც საქართველოს რკინიგზა. ამ უკანასკნელ შეკითხვაზე ჩვენ როგორც დასაწყისშიც აღვნიშნე, პასუხის გაგების საშუალება არ მოგვეცა, ხოლო რაც შეეხება პირველ კითხვას, პრინციპში ამ შეკითხვაზე გარდა ირაკლი მექვაბიშვილისა უკანასკნელ დღეების განმავლობაში პარლამენტშიც უმრავლესობის წევრები ხშირად საუბრობდნენ და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი წევრის კომენტარი. არ შეუშვა აუდიტი თავის უწყმელი არ წმონებდა საზოგადოებას, რომ თითქოს აუდიტის სამსახური არ შეუშვა ვინმემ ან მამუკა ბახტაძემ რკინიგზაში. ეს არის ტყუილი. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი და შესაბამისი ქსერუასლებით წარმოვადგინე პარლამენტის პლენარულ სხდომაზე 2017 წელს შეამოწმა აუდიტის სამსახურმა რკინიგზა. მაგრამ თუ საუბარი იმაზე რომ რაღაც იქაც ვახსენე სხვათა შორის სასამართლო დაბა მიმდინარეობდა მოიგო ეს ასე როგორც ასევე მაქვს ინფორმაცია აქ საუბარი იყო რომ სხვა кейსზე და საუბარი იყო იმაზე რომ უნდა შეემოწმებინა დიდი ოთხეულის რომელიმე წარმომადგენლის აუტორ კომპანიას რკინიგზა თუ საქართველოს აუდიტის სამსახურს და რკინიგზის აზრი და მათი წარმომადგენლების აზრით ეს ნაყოფილიყო დიდი ოთხეულის წარმომადგენლები თუმცა ეს გაასაჩივრა აუდიტის სამსახურმა და მოიგო სასამართლოში დავა ეს არის სხვა кейსი. ირაკლი მექვაბიშვილი ჩვენთან საუბარში ირწმუნება, რომ მის უწყებასა და საქართველოს რკინიგზას შორის ურთიერთობები გაირკვა და ამ ეტაპზე არც ერთი უწყების მხრიდან კითხვები აღარ არსებობს. ეს იყო ელენე ჩომახიძე, ირაკლი მექვაბიშვილის პირველი კომენტარით და საქმის სრული ეგრეთ წოდებული თაიმლაინით გვიან საღამოს ანალიტიკაში. კლების ტრენდს ინარჩუნებს საქართველოს პორტების ტვირთბრუნვაც, საკონტეინერო გადაზიდვები პირიქით გაზრდილია. ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური სტატისტიკა აჩვენებს, რომ 4 თვეში საზღვაო ნავსადგურებში 5 მილიონი ტონა ტვირთი გადამუშავდა, რაც 700.000-ით ნაკლებია შარშანდელთან შედარებით. იანვარ-აპრილში ბათუმის ნავსადგურში ტვირთები 200.000 ტონით 1.600.000 ტონამდეა შემცირებული. 100.000 ტონიან კლებას აჩვენებს ყულევის შავი ზღვის ტერმინალი, სადაც 500.000 ტონა ტვირთი დამუშავდა. სუფსაში ტვირთები 100.000-ით 1.400.000-მდე გაიზარდა. 2 მილიონ ტვირთს მოემსახურა ფოთის პორტი, რაც 100.000-იან კლებას ნიშნავს. რაც შეეხება საკონტეინერო გადაზიდვებს ამ მიმართულებით წლიურად თითქმის 16%-იანი ზრდაა. სულ 123.169 კონტეინერი გადამუშავდა, მათი უდიდესი ნაწილი 106.984 კონტეინერი ფოთის პორტზე მოდის. გადაზიდვებში არც თუ სახარბიელო სურათის შემდეგ გავიგოთ რა სურათი გვაქვს ვაჭრობის კუთხით. ამაში ელენე გოგბერაშვილი დაგვეხმარება, რომელიც მთელ 100 წლიან პერიოდში შეგვიჯამებს უცებ ანალიტიკაში. ელენე, გამარჯობა. როგორ გამოიყურება საექსპორტო სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალი დღეს და 100 წლის წინ? ელენე, ძალიან საინტერესოდ გამოიყურება იმ სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალი, რაც 100 წლის წინ გადიოდა ჩვენი ქვეყნიდან ექსპორტზე. დავინტერესდით, როგორ შეიცვალა სურათი ამ 100 წლის განმავლობაში. ამ საკითხების გარკვევაში ეროვნული არქივის ისტორიკოსი დავიხმარეთ, აზრი ვკითხეთ ასევე ეკონომისტებს და გადავხედეთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებს, რომელიც სამწუხაროდ ათეული წლების წინანდელ სტატისტიკას ვერ გვაწვდის, თუმცა 1995 წლიდან მოყოლებული შეგვიძლია თვალი მივადევნოთ, როგორ იცვლება
იწევდებოდა ექსპორტში ძირითადი სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალი. მეტი რომ აღარ გამიგრძელდეს 100 წლის წინანდელ და 100 წლის შემდგომ პერიოდზე ჩვენს სიუჟეტში მოგიყვებით. შავი ქვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ესე იგი მანგანუმზე არის საუბარი. და მნიშვნელოვანი საქონელი იყო, მაგრამ ზოგადად 18-21 წლების საქართველოს ეკონომიკის პრობლემა ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ ფაქტობრივად ბაზრები ჩაკეტილი იყო. როგორც ისტორიკოსი დიმიტრი სილაქაძე განმარტავს 1918 წელს რეგიონის ქვეყნებთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა გაცილებით კარგ მდგომარეობაში იყო. ეს ის პერიოდია, როცა საქართველოში მოქმედებდა ფულის ერთეული კავკასიური ბონი, რომელიც რეგიონის ვალუტებთან შედარებით ისტორიკოსის თქმით გაცილებით სიმყარით გამოირჩეოდა. ჩვენ რო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში ვიყავით, აქედან აქ რაც იწარმოებოდა, ან რაც მოიპოვებოდა, ნაწილი თავად ცენტრალურ მეტროპოლიაში გადიოდა, თავად რუსეთში გადიოდა, ნაწილი კიდე ევროპულ სახელმწიფოებში საექსპორტო საქონელის სახით გადიოდა აქედან. მაგრამ როდესაც ესე იგი უკვე დამოუკიდებლობები ვიყავით, ძალიან მცირე რაოდენობით გადიოდა აქედან დასავლეთში პროდუქცია. ამას პოლიტიკური ფაქტორები განაპირობებდა და ამიტომ იყო ჩვენი ეკონომიკა საკმაოდ რთულ მდგომარეობაში. რიგი პროდუქტები, რაც 100 წლის წინ საქონლის კატანის ნებართვების შესახებ დოკუმენტშია, დღეს ფაქტობრივად საექსპორტო პროდუქტების სიაში აღარ გვხვდება. როგორც ეკონომისტი გიორგი ღაღანიძე ამბობს, რაც დავკარგეთ ლოგიკურიცაა, რადგან საქართველოს მაშინ რეგიონში სავაჭრო ცენტრის ფუნქციას ასრულებდა, რაც ექსპორტზე გადიოდა, მათი დიდი ნაწილი ჯერ იმპორტის გზით შემოდიოდა ქვეყანაში. პრობლემები, რაც 100 წლის წინ იყო, ამბობს, რომ ნაწილი დღესაც გამოწვევაა ქვეყნისთვის. ეს არის საექსპორტო პროდუქციის ნაკლებობა. ის პრობლემა გვაქვს ეხლაც. ოღონდ ეხლა ეს უკვე ძალიან წვავია ეს პრობლემა. ტრადიციულად ის რაც ადრეც გადიოდა საქართველოსდან, კონიაკი და ღვინო ის ეხლაც გადის, ეს ამ თვალსაზრისით სერიოზული რაღაცა წინსვლა არ აქვს. გარდა იმისა, რომ თუ ადრე ეს ძირითადად გადიოდა ჩვენ სავამეზობლებზე ნაწილდებოდა, დღეს უკვე ვთქვათ ეს პროდუქტი გადის ევროკავშირშიც, გადის ჩრდილოეთ ამერიკაშიც. ეკონომისტი გიორგი პაპავას შეფასებით 100 წლის წინ არსებული ძირითადი საექსპორტო პროდუქცია დღესაც ქვეყნის ექსპორტში მოწინავე პოზიციებზეა. განსხვავება ისაა, რომ დღეს ქვეყნის ორიენტირი მომსახურების ექსპორტზე კეთდება. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ ვერ შევძელით, რომ რაღაც ისეთი გამორჩეული პროდუქცია გვეწარმოებინა, რაც ცალსახად არ იყო იმ პერიოდში, შეიძლება თქვა წამლები ვახსენოთ, რომლის ექსპორტიც ბოლო პერიოდში შედარებით გააქტიურდა. თუმცა მთლიან ამ როცა ექსპორტზე ვაპარაკობთ, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ მომსახურების ექსპორტზე და ტურიზმს. უკვე საქონლის ექსპორტიდან სერვისის წარმოებაზე და სერვისის ექსპორტზე გადადის, ასე ვთქვათ, აქცენტი და მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ მიმართულებით საქართველოში მზარდი ტენდენცია, რომელიც ამ ბოლო პერიოდებში გვაქვს, შენარჩუნდეს. საქსტატის საგარეო ვაჭრობის მონაცემები 1995 წლიდან იწყება. სტატისტიკის მიხედვით მთავარი საექსპორტო პროდუქტი 100 წლის წინ შავი ქვა იყო. დღეს ეს პროდუქტი გადამუშავებული ფეროშენადნობების სახით გადის ექსპორტზე. 1995 წლიდან მოყოლებული ექსპორტის სასაქონლო ჯგუფებიდან ფეროშენადნობებთან ერთად ძირითადად თუჯის პროდუქტების, ნავთობპროდუქტების, ღვინოს, ჩაის და კაკლის ექსპორტი განხორციელდა. რაც შეეხება დღეს არსებულ საგარეო ვაჭრობის მონაცემებს, 2018 წლის იანვარ-მაისის მდგომარეობით სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებს და კონცენტრატებს უჭირავს. მეორე ადგილზეა ფეროშენადნობები. მესამე ადგილზე მსუბუქი ავტომობილების ჯგუფი იმყოფება, რომელსაც მთლიან ექსპორტში 9.7% უჭირავს. საქართველოსთვის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები თურქეთი, რუსეთი და აზერბაიჯანია. მადლობა ელენე გოგბერაშვილ საინტერესო და შემეცნებითი სიუჟეტისთვის. ახლა გავერკვეთ დააკლდება თუ არა წელსაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას დაფინანსება წლის ბოლომდე აგებული ყველა ვალდებულების შესასრულებლად. თამუნა დემეტრაშვილმა დათვალა, რამ ხელა შეიძლება იყოს წელს დეფიციტი რიცხვებში და ანალიტიკოსების პროგნოზებიც მოისმინა, რასაც ჯანდაცვის სამინისტრო არ ეთანხმება, თუმცა ფაქტები მაინც იმაზე მიუთითებს, რომ ანალიტიკოსების პროგნოზები ყველა წელს გამართლდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტი შესაძლოა წელსაც დეფიციტური აღმოჩნდეს და წლის ბოლოს მთავრობას დამატებითი თანხების მოძიება დასჭირდეს იმისთვის, რომ პროგრამა სრულფასოვნად დააფინანსოს. ხაზინის მონაცემების მიხედვით გაკეთებული გაანგარიშებით, რომელიც უკვე გაწეულ საშუალო დღიურ ხარჯს ეყრდნობა, დაგეგმილ ბიუჯეტს დაახლოებით 43 მილიონი ლარი დააკლდება და 704-ის ნაცვლად 757 მილიონამდე დაიხარჯება.
ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი და ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი მიიჩნევს, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას წელსაც ისეთივე ბედიელის, როგორც წინა წლებში და მთავრობას დამატებითი ფულის მოძიება მოუწევს. მისი თქმით, ჯანდაცვის სამინისტრო არაეფექტური ადმინისტრატორია. დეპუტატი უწყების დღევანდელი პოლიტიკური ხელმძღვანელობის პირობებში პრობლემის მოგვარებას გამორიცხავს. საყოველთაო ჯანდაცვა არის ის დიდი ხვრელი, რომელიც იწვევს ფულის უყაირათო ხარჯვას. ეს არ ეხმარება ადამიანებს, განსაკუთრებით მედიკამენტების ნაწილში და აქ სრული ჩავარდნა აქვს ჯანდაცვის სამინისტროს და მეორეს მხრივ ასეთი უყაირათო ხარჯვა აზიანებს ქვეყნის ზოგად ფინანსურ მთავრობის ფისკალურ პოლიტიკას. ის რომ ფული შეიძლება საკმარისი არ იყოს მოულოდნელი არ არის ექსპერტებისთვისაც. პრობლემას ისინი თავად საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ხედავენ და ამბობენ, რომ თუ ის სასწრაფოდ არ შეიცვალა, ხარჯები მუდმივად მზარდი იქნება. სერგო ჩიხლაძე იმაზე ამახვილებს ყურადღებას, რომ გასულ წელს პროგრამის დიფერენციაცია მოხდა და მილიონზე მეტ ადამიანს მათი შემოსავლის გათვალისწინებით სერვისების ნაწილი აღარ მიეწოდება. ექსპერტი ამბობს, რომ ამ ადამიანების პროგრამაში სრულფასოვნად დარჩენის შემთხვევაში დანაკლისი ბევრად მეტი იქნებოდა. ამ ტენდენციით რომ გაგრძელდეს, მაინც მივიღებთ დეფიციტურ ბიუჯეტს წლის ბოლოს დაახლოებით 40-45 მილიონი ლარის და ეს სხვათა შორის ძალიან ასე ვთქვათ მეტყველი ფაქტია იმაზე რომ საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი იმ მენეჯმენტით, იმ ფინანსური ანგარიშგებით, რომელიც იყო და გრძელდება, ყოველთვის ასეთი იქნება, ყოველთვის დეფიციტური იქნება. მიუხედავად იმისა, აღსანიშნავია, რომ ერთი წელია უკვე საყოველთაო ჯანდაცვას უბრალოდ მექანიკურად ძალიან ბევრი ადამიანი ჩახსნეს. ჯანდაცვის სამინისტროში ამ პროგნოზებს არ იზიარებენ, ამბობენ, რომ პროგრამის ადმინისტრირება უკეთ ხდება. რისი ერთ-ერთი მაგალითიც გეგმიური ოპერაციების გადაუდებლად რეგისტრაციის პრობლემის შემცირება, რაც ბიუჯეტისთვის დიდი ტვირთი იყო. ამ ეტაპზე სამინისტროში თანხების დამატების საჭიროებას ვერ ხედავენ. თუკი უკვე ანაზღაურებულ შემთხვევებს დავაკვირდებით და დინამიკას, რაც საჯაროა და ნებისმიერ ვარიანტში შეუძლია ნებისმიერ სურვილს მოიძიოს, მიმდინარეობს ისე, როგორც დაგეგმილი იყო მიმდინარე წელს და შევხედოთ მივიდეთ წლის ბოლოს და გადავხედოთ ამ პარამეტრებს წლის ბოლოს. დღეისათვის დადასტურებულად ძნელი სათქმელია გამართლდება თუ არა ამჯერადად ექსპერტების პროგნოზი მოსალოდნელ გადახარჯვასთან დაკავშირებით, თუმცა ფაქტია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში სამინისტროს ხარჯების შეკავება ნამდვილად უჭირდა. კოოპერატივი ერთობა, რომელიც ბათუმის რესტორნებს სალათის ფურცლით ამარაგებს, ახალ სათბურს აშენებს. ახალი სათბური 2100 კვადრატულ მეტრზე განთავსდება. ერთობა 2014 წელს 3 ძმამ დააფუძნა და 1000 კვადრატულ მეტრ სათბურს ფლობდა. ამჟამად კოოპერატივში 8 წევრია. ერთობამ ევროკავშირის პროექტ ემპარტის საშუალებით გაერთიანებული სათბურების მოცულობა 4-ჯერ გაზარდა. კოოპერატივის კუთვნილი სათბურები ხელვაჩაურში, სოფელ ჭარნალში მდებარეობს, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფი რამდენიმე დღის წინასწრა. ეს ის სალათის ფურცელია, რომლითაც ბათუმის სუპერმარკეტების და რესტორნების უმეტესობა მარაგდება. ეს სალათის ფურცელი კი ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ჭარნალში იწარმოება, რომლის მაღალხარისხი და გემოვნურ თვისებებზე კოოპერატივ ერთობას წევრები საერთო ძალისხმევით მუშაობენ. თავარდქილაძეების ოჯახის სასათბურე მეურნეობით 2009 წლიდან დაინტერესდა. საქმის სიყვარულმა და დაუღალავმა შრომამ გაამართლა სასათბურე ტერიტორია 200 კვადრატული მეტრიდან 2200-მდე გაიზარდა. მალევე ჭარნალის მაცხოვრებლებმა ერთობლივი ძალებით შექმნეს კოოპერატივი ერთობაც. 2009 წელს დავიწყეთ 200 კვადრატული მეტრის სათბურის აშენება. ამის შემდეგ მოგვივიდა იდეა, რომ დაგვერგო სალათის ფოთოლი. ერთ-ერთი თბილისის კომპანიამ დაგვიკავშირდა და გავაფორდეთ ხელშეკრულება. რადგან მათთან ურთიერთობა ძალიან კარგი და სარფიანი აღმოჩნდა, გადავწყვიტეთ მეორე სათბურის გაკეთება. და უკვე 2012 წლისათვის ჩვენ გვქონდა დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრი სათბური. რადგან მოთხოვნილება გაიზარდა უკვე ადგილობრივ ბაზარზე ბათუმში 2014 წელს ჩამოვაყალიბეთ კოოპერატივი და გადავწყვიტეთ დამოუკიდებლად რეალიზაცია გავაკეთებინა ბათუმში. ლოლა როსა, ლოლა ბიონდა, რომანო, რუკოლა, აისბერგი და ასევე სხვადასხვა მიკროსალათები, რომლებიც ძირითადად სხვადასხვა კერძების გასაფორმებლად გამოიყენება. ეს ის პროდუქცია, რომლითაც ადგილობრივ ბაზარს ერთობის წევრები ამარაგებენ. მაღალი ხარისხის ჰოლანდიური სალათის ფოთლებზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება, რის გამოც კოოპერატივის წევრები თავიანთ წარმოებას დროდადრო აფართოებენ კიდეც. ავიდან შევქმნით 5 წევრმა და 5 წევრისგან შედგებოდა კოოპერატივი. ამის შემდეგ, რადგან მოთხოვნილება დიდი იყო,
ამიტომ საჭირო გახდა სათბურების დამატება. სათბურების დამატება რადგან თანხებთან იყო დაკავშირებული და ეს თანხები არ გამოიძებნა, ამიტომ დავიმატეთ კოოპერატივის წევრები ისეთები, რომლებსაც სათბურები ჰქონდათ. ამით გავზარდეთ რაოდენობა სალათის ფოთლისა და მომხმარებელიც დავაკმაყოფილეთ. კოოპერატივს სასათბურე მეურნეობის გაფართოებაში ევროკავშირის პროგრამა იმპარტი დაეხმარა. პროექტმა მათ გრანტი 3-ჯერ გამოუყო, რითაც დამატებითი სათბურები ააშენეს. 2018 წელს გამოყოფილი 30,000 ლარის ოდენობის დაფინანსებით 2100 კვადრატულ მეტრზე ახალი სათბურის მშენებლობა ახლაც მიმდინარეობს. 2015 წლისათვის ევროკავშირისა და გაეროს დახმარებით ავიღეთ გრანტი, რომელმაც რა თქმა უნდა დიდი დახმარება გაგვიწია და დავამატეთ დაახლოებით 250 კვადრატული მეტრი სათბური. 2017 წლისათვის, რადგან ეს გრანტი წარმატებული აღმოჩნდა როგორც ჩვენთვის და ისე საერთოდ ემპარტის წარმომადგენლებისათვის, მეორე ეტაპზე მივიღეთ მონაწილეობა და 2017 წელს ავიღეთ კიდევ გრანტი, მეორე გრანტი, სადაც დავამატეთ, ანუ შევცვალეთ ხის ნაგებობა, რკინის ნაგებობით, ლითონის ნაგებობით და ეს იყო 600 კვადრატული მეტრი. ადგილობრივ ბაზარზე მრავალწლიანი ოპერირების შემდეგ კოოპერატივის საომალო გეგმებში საქმიანობის სფეროს გაფართოებაც შედის, რომელიც უახლოეს მომავალში მარწყვის სასათბურე მეურნეობის მოწყობასაც გულისხმობს. ყველაზე ხშირი წელიწადში ერთხელ დასვენება. ამას აჩვენებს EICT-ის კვლევა, რომლის მიხედვითაც გამოკითხულთა ყველაზე მეტი 43% წელიწადში ერთხელ ახერხებს დასვენებას. კვლევის მიხედვით საკმაოდ დიდი რაოდენობა 20% საერთოდ ვერ ახერხებს დასვენებას. აქედან ყველაზე მეტი 46% არის 65 წელს ზევით რესპონდენტები. საქართველოს ფარგლებში დასასვენებლად ვერ წასვლის მიზეზებს შორის ყველაზე აქტუალური ფულის უქონლობა აღმოჩნდა. ამ მიზეზს გამოკითხულთა 63% ასახელებს. მას მოსდევს დროის უქონლობა 37%. დროის უქონლობა ამის განმაპირობებელი ყველაზე მეტად 35-44 წლის გამოკითხულთათვის აღმოჩნდა, ხოლო ფულის უქონლობის გამო ყველაზე მეტად დასვენების შანსი არ ეძლევათ 65 წელს ზევით რესპონდენტებს. აქვე აღსანიშნავია, რომ დროის უქონლობის გამო უფრო მეტად კაცები ვერ ახერხებენ დასასვენებლად წასვლას, ვიდრე ქალები. აგვისტომდე შაბათ-კვირის დასვენებით უნდა შემოვიფარგლოთ. შემდეგ კვირას ისევ შეგიჯამებთ ყველაფერს, რასაც გავლენა ექნება ბიზნეს გარემოზე. ასე რომ პარასკევამდე.